ხო და ეს სიმღერა არაჩვეულებრივ, არანორმალურად ლამაზი სიმღერაა რა. როგორც არის ბალადა და იავნანა, გესმის? და გაიღიმე და ეს ამბავი კი არ იყო, იყო დაიძინე. არის ნელი, აი ულამაზესი მელოდია რა, თავის ამ მისამღერით რა, ნელა, ძალიან კარგად ჟღერს სხვა შორის. მაგრამ მერე მორ დაივიწყეს რა, გავიდა 5 წელი, 10 წელი, არც ახსოვთ ეს სიმღერა და უცბად მომივიდა თავში რა. ანუ შენი იდეა იყო რომ ავაჩქაროთ? ასე, მე ვთქვი გიას რო უთხარი ავაჩქარო, შენ ხო არ გაგიჟდია ხო რა უნდა აჩქარო და რა ჟანრი და რას ლაპარაკობო, არის რა, მე უთხარი დამიჯერე რა. და ნუ იქ ორი დღე მიდიოდა ჭიდაობა რაღაცა და ბოლოს ავკრიფეთ რიტმი ისა ესა ნუ ეხლა რომელ წელს ჩაწერე? ხო სხვა რო ყოფილიყო წავიდოდი სახლში, არა, ნუ კარგად იყავი მაგრამ. რო შუაგზაში უკვე მოეწონა თვითონ. რომელ წელს ჩაწერე? ეს ვერსია ჩავწერეთ 2000 წელს. 2000.